Срулит საქართველოს კათოლიკოს патриарх Илья მეორე გამთენისას გერმანიიდან თბილისში დაბრუნდა. Патриарх აეროპორტში წმინდა სინოდის წევრები და მრევლი დახვდა. Უწმინდესმა მრევლთან ერთად მოიცადა იგალობა. Ამის შემდეგ კი ტრადიციულად სიონის ტაძარში გაემგზავრა. Უწმინდესი ექიმების რეკომენდაციით სარეაბილიტაციო კურსის გასავლელად სამი კვირის განმავლობაში ბადენ-ბადენში იმყოფებოდა. Тут ჩამობძანა გერმანიიდან სამკურნალო თიმ ყოფებოდა და ის ხალობი ჯამთელად არის და კარგად არის და ტრიჯიზე კიდე კარგად იქნება და გრძელი იქნება. Ერთმა დაგლოცოს და ერთმა დალოცოს და უწმინდეს ლოცვა-კურთხევა შეეწიო სრულიად საქართველოს. Მთელ საქართველოს ულოცავ პატრიარქის დაბრუნებას, შევთხოვფას მის ჯამთელობას, პატრიარქი ხშირად ბრძანებს ხოლმე, რომ მე თქვენი სიყვარული მაძლევინებსო და მე შემიძლია ვთქვა ქართველი ხალხის სახელით, თუ კადმიერებაში არ ჩამომართოთ, მთელ საქართველოს მისი სიყვარული აძლევინებს. Მე ერთმა გაერთიანებულ, გაძლიერებულ საქართველოს მოგვასწროს ყველა ერთად.